არ ინერვიულოთ, ეხლა შევიყვანთ ბლოკში და მერე უკვე გადავიყვანთ. შემდეგ ტურში? პალატაში გადავიყვანთ შემდეგ. И всё? რა ბანძი სტრატეგია, მამა ორტურიანი. მართლა რა. გახსოვს მამა, თამაშმა რო გამიჭედა 45 წამით. მაშინ გავაკეთე ჩემი ვაჟკაცი. სულ ფატალიტებით ვაკეთე მამა, სულ ფატალიტებით. მშობიარობს ბიჭო, 100-ზე მოდი ეხლა სჭირდები შენ ყველაზე მეტად გვერდში. ეს ცხოვრება PUBG კი არ არის მთლიანად. ეს ცხოვრება PUBG-ია მამა. და ჩვენ ყველანი თანასკუადელები ვართ. ზოგი ჰეითერი, ზოგი ბოტია. თქვენ კი დედაჩემო და მამაჩემო. პირდაპირ გეტყვით რომ ჩვეულებრივი ლუზერი მშობლები ხართ. და მეორედ არ გაბედოთ PUBG-ს აბუ ჩატარდება. გილოცავთ ბიჭია. ვა შენ გენეცა ეგ. გილოცავთ. ბიჭო, ძმა შეგეძინა, ძმა! რა ძმა შემეძინა მამა? რა ძმა შეგეძინა, აბა შენ მამას გავხარ ერთი სარკეში ჩაიხედე შენ. ჩემმა ცოლმა ძმა გამიჩინა? ხვდები მამა მედიცინაში ტექნოგიჟები არიან? აბა რო ძევით წავიდეთ. ო მამა, მომისმინე ექიმო, რამდენ გიგაბაიტიანია ჩემი ვაჟი? 3 და 2 გაჩნდა ბავშვი რა. არ მაწყობს მამა, ფლეშკა დაჭირდება. ეს ჩემი შვილის ტირილის ხმაა მამა? ჰა? ჩემი ვაჟკაცი დაიბადა ხო? როგორ ტირის ჩემი შვილი? ვაიმე, ხვდები მამა, ანუ ის ჩემი შვილია და ჩვენ უკვე ორნი ვართ. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩემს გუაც ახალშობილი გეიმერი დაემატა მამა. აბა გამოდი! აბა გამოდი მეთქი! აბა გამოდი! უგზარდი შენი? როგორ ეფა მას ბიჭო ერთი? რა? კი ბიჭო.